ახალი საქართველოს სოციალური მიმართულების ხელმძღვანელმა დღეს საქართველოს მთავარ პროკურატურას წერილობით მიმართა. თონა ჭალიძემ უწყებას ეგრეთ წოდებულ სასადილოების კორუფციულ სქემაზე მიმართა და საქმეზე მომუშავე საგამოძიებო ჯგუფთან შეხვედრა მოითხოვა. ჭალიძის თქმით, დამატებითი ინფორმაციის წარდგენის მიზნით მნიშვნელოვანია მოხდეს ამ ჯგუფთან შეხვედრა. შეგახსენებთ, ახალი საქართველოს წევრებმა უფასო სასადილოების კორუფციულ სქემასთან დაკავშირებით პირველი საჯარო განცხადება დაახლოებით ერთი წლის წინ გააკეთეს. მათ წერილობით მიმართეს და საკუთარი მონიტორინგის შედეგები გადასცეს პროკურატურას, მერიასა და აუდიტის სამსახურს. დღეს პროკურატურაში შევიტანეთ წერილი ეგრეთ წოდებულ უფასო სასადილოების საქმესთან დაკავშირებით საგამოძიებო ჯგუფთან შეხვედრის მოთხოვნით. ჩვენ გვინდა რომ დამატებითი დოკუმენტაცია წარმოადგინოთ ამ შეხვედრაზე და ასევე გავარკვეთ თუ რა ეტაპზე არის საგამოძიებო მოქმედებები და სამუშაოები ჩატარებული. გვაინტერესებს რატომ ჯანჯდება ეს პროცესი და რატომ არ არიან აქამდე გამოვლენილი და დასჯილი ის ადამიანები, ვინც გაჭირვებული ადამიანების ხარჯზე მდიდრდებიან.